მოგესალმებით, ვიფას მაყურებლებო, ეს გახლავთ გადაცემა ანარეკლი. მე კი მისი წამყვანი არის პასიაშვილი ვარ. დღეს ძალიან საინტერესო პრობლემის თემაზე გვწევს საუბარ და ჩვენთან სტუმრად არის გადაცემაში მარიამ ბურდიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია საქველმოქმედო კლუბი ბარიერების გარეშე დამფუძნებელი და ხელმძღვანელი. მოგესალმებით მარიამ, მუხმეს მადლობა მოგახსენებთ მოგზაურობისთვის. თქვენ თავდაპირველად გაგვაცანით თქვენი ორგანიზაცია, მოგვიყავით რატომ დაერქვა ეს სახელი, ვისთვის დაფუძნდა და როდის და ასე. კარგი თანა, მადლობა მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. მივესალმებით ჩვენს მსმენელს. პირველ რიგში მადლობა მოგახსენებთ იმისთვის, რომ მოგვიწვევთ გადაცემაში და დაინტერესდით ჩვენი ორგანიზაციით. რაც შეეხება ორგანიზაციას, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც დააფუძნეთ 2014 წლის 17 დეკემბერს. და მთავარი მიზეზი და მიზანი ჩვენი იყო ის, რომ ანუ ეს ადამიანები, ვინც ვართ დამფუძნებელი, ამ ადამიანებს მიგვაჩნია, რომ არ არსებობს ბარიერები, როდესაც აკეთებს სიკეთეს, ამიტომ გავერთიანდით, რომ ანუ ვაკეთოთ სიკეთე და გავხადოთ სიკეთე გადამდები. მთავარი მიზეზი არის ჩვენი ქველმოქმედება და სწორედ ამისთვის გავერთიანდით ამ ორგანიზაციაში. სახელიც ანუ სწორედ აქედან მომდინარეობს, ანუ მიგვაჩნია, რომ არსებობს ბარიერები ამ გზაზე და ანუ ვცდილობთ, რომ ბარიერების გარეშე ვაკეთოთ სიკეთე და იმედია გამოგვივაპარავთ. უფრო ზუსტად რომ დავუკენ კონკრეტოდ მაყურებელს, რა მიზნები აქვს, ანუ რომელ კონკრეტულ პრობლემურ თემებს შეეხებით და ამაზე შემდეგ გავშალოთ უკვე კონკრეტულად თემებზე ვისაუბროთ. Я хан, ძირითადად ჩვენ ვცდილობთ, რომ დავეხმაროთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რადგან საქართველოში მათი მდგომარეობა ნამდვილად ძალიან ცუდად არის. მათ ბარიერებს უქმნით როგორც სახელმწიფო, ასევე თავად საზოგადოება. და ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ ძროი შევიტანოთ ამ პრობლემის მოგვარებაში. ასევე ვცდილობთ დავეხმაროთ მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებსა და მოხუცებს. და ანუ სხვადასხვა ტიპის აქციებს ვგეგმავთ ამისათვის და სხვადასხვანაირად ვცდილობთ, რომ გადავჭრათ ეს მათთვის არსებული პრობლემები ამ ქვეყანაში, რომელიც ნამდვილად ძალიან სერიოზული არის. თქვენ ორგანიზაციაში ალბათ მოხალისეები და წევრები გეყოლებია? კი, ძირითადად ჩვენი ორგანიზაცია არის მოხალისეობის პრინციპზე არის დაფუძნებული. ძალიან ბევრი მოხალისე ყავს და სამომავლოდ გეგმავთ, რომ უფრო მეტი მოხალისე მივიღოთ ორგანიზაციაში და ფართოდ. აი ეს პრობლემები, ანუ რა საკითხები ჩამოთვალეთ, ზრუნველობა მოკლებული ბავშვები, ვინაც მოხუცები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. Ну, ზოგადად ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია ამ საკითხებზე მუშაობს და რაღაცები კიკეთდება. თუმცა პრობლემები ისევ რჩება, რაღაც გადაუჭრელი. აი, როგორ შეაფასებ შენ სახელმწიფოს სტრუქტურას, აი, ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს, არ მუშაობს, აი თქვენი ორგანიზაციის გადმოსახედვით, რამდენად არიან თქვა დაინტერესებულები, რამდენად ერთვებიან თქვენს ხონისძიებებში? აი ცით რა არის, ანუ ჩვენთვის, ჩვენი ორგანიზაციისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების მდგომარეობა საქართველოში. ვერ ვიტყვით, რომ სახელმწიფო ამისთვის არაფერს არ აკეთებს, მაგრამ ანუ მიგვაჩნია, რომ უფრო მეტი უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და ვალდებულებიც არიან. რადგან ანუ რეალურად ძალიან სერიოზული პრობლემა არსებობს ქვეყანაში ამ მხრივ. თვითონ საზოგადოების მხრიდანაც არის ძალიან სერიოზული პრობლემები, აი თუნდაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში, ანუ საზოგადოება არიღებს მათ ისე, ანუ ჩვეულებრივ ადამიანებად არიღებს რა, რაც ძალიან არასწორია. ასევე ანუ სახელმწიფოს მხრიდანაც იგივე დამოკიდებულება არის, რა თქმა უნდა კეთდება რაღაცები, მაგრამ ანუ ბევრ შემთხვევაში კეთდება იმიტომ, რომ აი ფასადურია ეს ყველაფერი, კეთდება იმის გამო, რომ აი საზოგადოებამ დაინახოს, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ, მაგრამ რეალურად პრობლემა ისევ დგას და ძალიან სერიოზულად და ამ პრობლემას ჭირდება გადაჭრა. ასევე ანუ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია არსებობს, რომელიც ამ პრობლემებზე მუშაობს და მიგვიჩნია, რომ ეს ძალიან კარგია, რადგან თუ ძალიან ბევრი არ ველაპარაკეთ ამ თემაზე, ან ძალიან არ გავასაჯაროვეთ, ან სხვანაირად მიგვიჩნია, რომ ეს პრობლემა არ გადაიჭრება. და თუ ყავთ პარტნიორი ორგანიზაციები, თუ ყავთ პარტნიორი ორგანიზაციებს, რაც შეეხება როგორც აღნიშნე ჩვენი ორგანიზაცია 2014 წლის 17 დეკემბერს დაარსდა, ანუ დიდი ხანი არ არის რაც დაარსებულია, აქედან გამომდინარე ეს ოფიციალურად პარტნიორი ორგანიზაციები არ ყავს, მაგრამ
ვაკეთებთ ხოლმე საქველმოქმედო ღონისძიებებს, სადაც ანუ სურვილის მიხედვით ერთობიან სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები, აი მაგალითად ეხა ბოლოს ჰქონდა უსახკაროთა კარვებში ვიყავით მისულები, იქ მცხოვრება ბავშვებს სწავლობენ საჩუქრები და ერთ-ერთი მარა სამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც ძალიან ბევრი სათამაშოები შეაგროვა, სურვილი გამოთქვა, ჩვენთან ერთად წამოსულიყო და ჩვენთან ერთად გაეხარებინა პატარები. ანუ ამ ტიპის თანამშრომლობა გვაქვს. ანუ ახლა რადგან აქტიობები შევხედოთ, მოდი მაყურებელს ვუთხრათ, აი ამ განმავლობაში თქვენი აქტიობების შესახებ, რა სახის აქტიობები იყო და რა საკითხები. ანუ ძირითადად ჩვენ ვაკეთებთ გამოფენებს, ანუ თანხი, სადაც ხდება თანხის შეგროვება, ეს არის ასე მედიკამენტებით ვეხმარებით, თბილი ტანსაცმელი ტკბილეულით. ძირითადად ვეხმარებით ანუ ბავშვთა სახლებს და მოგცდა თავშესაფრებს. რაც ჩამოთვალე აიმითი. მაგრამ ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც თვლით წევრები, მოხალისეები კლუბის არის ის, რომ აი მათ გაატარებული ერთი დღეც მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მოხუც შეგიძლია აჩუქო შენი სიყვარული, შენი სიტყვა ასევე ბავშვებს, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მათთვის, ამიტომ ამ ტიპის სიყვარულსაც გავცემთ ყველაფერთან ერთად და ანუ ბედნიერებას და ცდილობთ, რომ ბედნიერება და ღიმილიანი სახეობა ჩქოთ ამ ადამიანებს და ამასთან ერთად ვაკეთებთ ძირითადად საღამოებს, ანუ რაღაც ვაგროვებთ მათთვის ნივთებს, ტკბილეულს, თბილტანსაცმელს და ამ ტიპის აქციები გვაქვს, მაგრამ ანუ სამომავლოდ გეგმავთ უფრო სერიოზული რაღაცების გაკეთებას, ეს იქნება ანუ გაცვლილ პროგრამებთან დაკავშირებით გვინდა, სადაც მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს და ბავშვებს ჩავთავთ ძირითადად და ასევე ახლა ვმუშაობთ, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის გაცვლითი პროგრამები, რომელშიც ანუ ძირითადად გავგზავნით ამ ტიპის ადამიანებს და ეს იქნება მათთვის ძალიან კარგი, რადგან ეს იქნება არაფორმალური განათლება. ზუსტად ახლა გვაქვს, ანუ ახლა გვაქვს გაგზავნა ის საუთები და ველოდებით და ფინანსებას და ანუ სამომავლოდ ეს ყველაზე მნიშვნელოვნად მიგვაჩნია ამ ტიპის აქტივობების გაკეთება. რა ორგანიზაციაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ვერ მოხდეთ? ყავთ რა ისეთ წევრები თვითონ, რომლებიც არიან ასეთ მდგომარეობაში და აი როგორ ცდილობთ, აი ბარიერი ხო რაც არსებობს, უნდა ვთქვათ რომ ნამდვილად არსებობს ეს და თვითონ საზოგადოება ქმნის ამ ბარიერებს. აი თქვენს ორგანიზაციაში ყავთ თუ არა ჯერ ეს გვითხრა და შემდეგში უკვე ვილაპარაკოთ ზუსტად აი ამ ადამიანების პრობლემებზე კონკრეტულად, რადგან შემდეგში უკვე ჩვენ შემოგვიერთდეს ზუსტად ასეთი ადამიანი, რომელიც და გეტყვით რომ ნამდვილად არასეულს ეს ბარიერები. დიახ. ჩვენ არ სამთავრობაში მუშაობს ასეთი ადამიანი, მოხალისედ მუშაობს და ანუ მიგვაჩნია რომ არაერთი, ანუ ორი ადამიანი მუშაობს ასეთი, რომელიც ეტლით მოსარგებლეა და ყველაზე ანუ დადებითი ამაში რაც არის, რომ როდესაც გაქვს ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა, შენ ხედავ რეალურად მათ პრობლემებს, ანუ რა სჭირდებათ, რისი გაკეთება შეგიძლია მათთვის და ანუ პირველ რიგში ამიტომ არის კარგი მათთან ერთად მუშაობა. თან დავუმატებ იმას, რომ თვითონ ეს ადამიანები, ანუ ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ საქართველოში თვლის, რომ ეს ადამიანები არიან მათთან განსხვავებულები და ანუ არ იღებენ მათ ამ ადამიანებს საზოგადოებაში თან ინტეგრაცია სჭირდებათ. და მინდა თქვა, რომ ანუ ისინი არიან ძალიან ჩვეულებრივი ადამიანები, ხშირად ჩვენზე გონიერი ჭკვიანი ადამიანები და ძალიან სწორია, როდესაც ასეთ ადამიანის გვერდით მუშაობთ, ქვეყანაში არის ესეთი სერიოზული პრობლემა, ნამდვილად ჩვენ ძალიან გვეხმარება. ძალიან ბევრ რაღაცას მე ანუ პრობლემად არ აღვიქვამდი, სხვანაირად უყურებდი, მაგრამ ამ ადამიანებთან ურთიერთობა გეხმარება შენ, რომ რაღაცა შენი ხედვა შეცვალა და ძალიან კარგი არის, ანუ პრობლემის გადაჭრა შემდეგ სხვას რომ რაღაცა დაეხმარო, ამაშიც ხელს გიწყობს და რაღაც ძალიან კარგი არის. აი მოკლედ ამდენია ეს პრობლემები არსებობს, მე თვითონ საზოგადოების დამოკიდებულება, აი კონკრეტულად ვუთხრათ, აი რა პრობლემები აწუხებთ ძირითადად რომ გამოყოთ, აი თქვენი ორგანიზაცია რაზეც მუშაობს? ანუ ჩვენი ორგანიზაცია ანუ ამ ეტაპზე ძირითადად ვეხმარებით ბავშვთა სახლში მცხოვრებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს. მაგრამ ზოგადად აი ქვეყანაში რაც უთვლი რომ პრობლემა არის, ეს არის ის, რომ ანუ პირველ რიგში მათ ჭირდებათ საზოგადოებასთან ინტეგრაცია, რაც უკვე აღნიშნე. საზოგადოება მათ არ იღებს, ანუ მეგობრობაც კი არ შეუძლიათ ასეთ ადამიანებთან. რაღაცა სიბრალულით უყურებენ. ეს კი ყველაზე ძალიან არასწორი მიდგომა არ შეიძლება, რომ უყურო ადამიანს სიბრალულით, რომელსაც არაფერი არ აქვს შესაძლებელი. შეიძლება ხშირ შემთხვევაში ჩვენ გქონდეს რაღაც შესაძლებელი.
ანუ ეს ყველაზე დიდი პრობლემა, ასევე ანუ თქვენს კარგად იცით გადაადგილების პრობლემა ამათვის არ არის ადგილები, ვინდაც საგანმანათლებლო სისტემა არ არის მობილიზებული, მათთვის არ არის გასართობი ადგილები, რაც შეუძლიათ წავიდეს ესეთი ადამიანი და ჩვეულებრივად, როგორც ჩვეულებრივმა ადამიანმა ერთი საღამო გაატაროს. ასევე ანუ საზოგადოება არიღებს ამ ადამიანებს, ანუ ხშირ შემთხვევაში აგრესიას გამოხატავენ მათ მიმართ არსიამოვნებს, მაგალითად საზოგადოებრივ ტრანსპორტში მათთან ერთად მგზავრობა, რადგან რაღაცა შეიძლება პრობლემა შექმნას ჩასვლის დროს. ანუ პატარა პრობლემასაც კი არიღებენ ამ ადამიანებისგან და აპროტესტებენ. და ნუ დღესდღეობით უკვე რომ დავაკვირდეთ, სიტუაცია უკვე თითქოს იცვლება, დამოკიდებულებაც, იმიტომ რომ გასულ საუკუნეში ანუ ასეთ ადამიანებს მშობლები არც კი აღიარებდნენ და მალავდნენ ხოლმე. ეს დამოკიდებულ რატომღაც მისასამებელია რომ შეიცვალა ნამდვილად, თუმცა პრობლემაც შეიძლება აი განათლების პრობლემა ახსენეს შენ. აი მოკლე უფრო რომ დავწრიმანდეთ, აი შეიძლება თუ არა, როდესაც ადამიანი გონებრივად ყალიბდება და ვითარდება, ასეთ ადამიანს თქვენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ნებისმიერ შეიძლება შეზღუდა. მე მიყვარს ხოლმე თქმა რომ გარემო არის შეზღუდული და არა ეს კი გარემო ზღუდავს ამ ადამიანებს, თორე არ არის შეზღუდული. და მშობლებს რაც შეხება, აქ დავამატებს, რომ ანუ მშობლები ხშირად ამით იცავენ საკუთარ შვილებს, არ უნდათ რომ დამალონ, მაგრამ იმხელა აგრესიას იღებენ გარეთ გაყვანით ამ ადამიანებს, რომ ცდილობენ სახლში იყვნენ და ამით დაიცვან. მაგრამ ესეც კარგი და მისასალმებელია, რომ ბოლო პერიოდში ეს ადამიანები გამოდიან გარეთ, მიუხედავად ამ ხშირად აგრესიისა და ბარიერებისა, ცდილობენ რომ საზოგადოებაში ხშირად გამოჩნდნენ და ძალიან სწორად მიმაჩნია ეს, იმიტომ რომ რაც უფრო იმას ვიტყვი, აი უფროს თაობას ჰქონდეს სხვანაირი დამოკიდებულება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან და ვფიქრობ სამწუხაროდ, რომ ანუ იმ საზოგადოებაში ვერაფერი აღარ შეიძლება, რადგან ისინი მაინც იბრალება ახალგაზრდებში და როდესაც ახალგაზრდა მაგალითად პატარა ბავშვის ყოლება მეგობარი, რომელიც ეთით მოსარგებლი ან ყრომონჯია და ძალიან ბევრი იქნება ასეთი ადამიანი მის გარშემო, ფიქრობ რომ უკვე ეს ადამიანი ძალიან ჩვეულებრივად აღიქვავს, აღარც იბრალოს გრძნობა ექნება, სიამოვნებით იმეგობრებს მასთან და პრობლემაც არ იქნება. არც შეხება აი განათლებაზეც რომ გითხრათ. განათლებას რაც შეეხება, ანუ განათლებასთან დაკავშირებით არის ძალიან სერიოზული პრობლემები. ან მე ვსაუბრობდი კიდევაც იმასთან დაკავშირებით, რომ აი ჩვენ ვიცით, რომ განათლების სისტემა დაუშვარა შეშემოპირებმა, ჩააბარონ ეროვნული გამოცდები, მაგრამ ეროვნულ გამოცდებს აბარებენ, ირიცხებიან ბავშვები, მაგრამ რომ დიან უნივერსიტეტებში არ ხდება თიქ შესაბამისი პირობები და ეს ძალიან სამწუხაროა და ანუ ძალიან იგი უპასუხისმგებლობა, რადგან როდესაც ეს ადამიანი ჩვეულებრივად აბარებს გამოცდას და როდესაც ჩვეულებრივი ნორმალური სტუდენტის გავსად იხდის საფასურ სწავლის საფასურს. ანუ შეხოვთები არ აქვთ ამ ადამიანებს. ანუ პირველი ხომ უნდა დახვდეს იმ უნივერსიტეტში შესაბამისი პირობები, არ არის პანდუსები, არ არის ლიფტები, ანუ არ არის უნივერსიტეტი. ხო. ხო და შეღავათები, ანუ არა, ესეთი კონკრეტული შეღავათები არა, სიცოცხლის ხერ, მე როგორც ვიცი, ისინი ეხმარებიან მატერიალური პრობლემების, ვისაც აქვს ასეთ ოჯახებსაც ეხმარებიან, მაგრამ ოფიციალურად ამირებს, როგორც ჩემთვის ცნობილია, არ აქვს ესე ოფიციალური დახმარება სახელმწიფოს მხრიდან. ანუ ეს უნივერსიტეტებში არ საუბარი, სკოლამდე ასაკში აი რა ხდება ამასთან დაკავშირებით. ბახში არ დახავთ, როგორც ვიცი, ძალიან ისეთი ის არის ხოლმე, როდესაც მშობლები ცდილობენ რომ სახლში ყავდეს. კი, ანუ ამ ბოლო დროს უფრო მეტად ცდილობენ მშობლები რომ არ ჩაკეტონ საკუთარი შვილები სახლში და ძალიან სწორი არის. იმიტომ რომ ბავშვი როცა ცისდება ასეთ გარემოში, მერ ძალიან ჩვეულებრივი და ძალიან სწორად უყურებს ამ პრობლემას. პრობლემა უბრალოდ საქართველოსია, თორე პრობლემური მგონი ეს ყველაფერი არ არის. მაგრამ არსიამოვნებს მშობლებს ხშირ შემთხვევაში და სწორედ ამ ანუ ჩემი პირადი დამოკიდებულება არა, სწორედ უფროსი თაობის ადამიანები მიიჩნევდნენ ასე, რომ ანუ ეს ადამიანი არის განსხვავებული და უნდა შეგეცოდოს, სახლში უნდა იყოს ჩაკეტილი, გარეთ არ უნდა გამოვიდეს. მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ანუ ახალი თაობა ძალიან სწორად შეხედავს ამ ყველაფერს და პრობლემაც გადაიჭრება. სკოლებში ძალიან ანუ არ არის რა გარემო ადაპტირებული, არც სკოლებში, არც უმაღლეს სასწავლებლებში და თვითონ აი ლექტორების, მასწავლებლების დამოკიდებულებაც რამდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ისინიც უბრალოდ გამოთქვავენ და ანუ მე ვიცი ისეთ შემთხვევაც, რომ
ანუ პირადად მე ვყოფილვარ ჩემ არა სამთავრობო სახელით მე ვცხოვრობ ერთ-ერთ უმაღლეს სასწავლებელში და მითქვია რომ აი ირღვა ერთ-ერთი შეშმო პირის უფლებები თქვენს უნივერსიტეტში და ანუ პრობლემა შეჭრიან იცით როგორ ანუ გადაჭრა მიაჩნიათ იმით რომ აი ჩვენ დაუძერთ ქულებს ამ ადამიანს გადავიყვან ჩავაბარებინებ თქვენ არის და ესე ანუ ხანოს მიდგომა ძალიან ანუ ეს არ არის პრობლემის გადაჭრა ეს ადამიანი არის ჩოლებივი ადამიანი და უნდა ისწავლოს ისე როგორც ჩოლებივმა ადამიანმა და ისინი ცდილობენ რომ უბრალოდ თავიდან მოიცილონ ამ გზით. რაც უხარი ფაქტი არის, თუმცა რატომღაც მაინც ჯერჯერობით მოუგვარებელია სწორედ იმიტომ რომ ლექტორი შეიძლება ცდილობდეს ძალიან, მაგრამ არ იყოს პანდუს ელემენტარული პანდუსები ისეთი არის რომ ვერც ქალაქის ქუჩებშიც არის უბრალოდ ასეთი პანდუსები რომელზეც ანუ მე ბევრჯერ მიცდია რომ მე აფსული ყავი და ფიზიკურად შეუძლებელია იქ რომ ეს გადასასვლელი გადასასვლელი არის და უბრალოდ რისთვის არის ვერც მიხვდები მაგ მარიამ ახლა უკვე სამომავლო მაინც გეგმებზე ვისაუბროთ აი კი ახლა წევან ეს გაცვლითი პროგრამები აი რა მნიშვნელობა აქვს ამ ადამიანებისთვის ასეთი პროექტების განხორციელებას როგორ ვფიქრობ? მნიშვნელობა ის აქვს რომ აი პირადი ჩემი გამოცდილებიდან ვიტყვი მე როდესაც პირველად ქვეყნიდან გავედი ანუ დავინახე ძალიან ბევრი ეტლით მოსარგებლე ადამიანი და პირველად გავიფიქრე რომ აი რამდენი ადამიანი ყოფილა ამ ქვეყნაში ასეთი მაგრამ მე რო დავფიქრდი მივხვდი რომ ეს რამდენი ადამიანი ან ბევრი ადამიანი საქართველოს ცარებულ საქართველოში გარეთ არ გამოდიან და არჩანან კი არჩანან რა ხდება უცხოეთში რომ ამ ქვეყანაში და ყველაზე კარგი მდგომარეობა არის გერმანიაში ამ ადამიანებისთვის და როდესაც მე წავედი იგივე პროექტზე რომითაც მინდა რომ სამომავლოდ ჩემი ორგანიზაციიდან გავუშვა ჩვენი წევრები და ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები ეს იყო ევროკავშირის პროექტი და პირველი პროექტი იყო რომელიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს ეძღვნებოდა და ყველაზე გასაოცარი ჩემთვის იყო ის რომ ეს პროექტი მთლიანად იყო დაგეგმილი ორი უსინათლო ადამიანის მიერ რომლებიც ნომერშიც კი მარტო ცხოვრობდნენ და ანუ უარზე იყვნენ ვინმე რომ დახმარებოდა ანუ ამას აპროექტებს ანას როგორ აკეთებდნენ ყველაფერს როგორ ანუ ისინი უკვე მიეჩვენენ მათ გარემომ შეუქმნა ის პირობები რომ განვითარებულიყვნენ ისე როგორც ჩვეულებრივი ადამიანები ამიტომ უარს ამბობდნენ სხვის დახმარებაზე და შეეძლოთ ჩვეულებრივად გაეკეთებინათ ყველაფერი და ანუ ბევრ ადამიანზე უფრო მეტად წარმატებულები ყოფილიყვნენ იმიტომ ძალიან სერიოზული პროექტის დაგეგმა ასეთი ადვილი არ არის. რაც შეეხება ამ პროექტს, ეს არის ევროკავშირის პროექტები, რომელშიც ჩვენ მინდა რომ ჩავხდეთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ეს არის მოკლევადიანი გაცვლითი პროგრამები და ანუ არაფორმალური განათლება ქვია. არაფორმალური განათლებას იღებენ ბავშვები, რომლებიც ამ გაცვლითი პროგრამებზე მიდიან და ყველაზე კარგი რაცა ისაა რომ ამ პროექტში არიან ადამიანები რომელსაც არ აქვს პრობლემა და არიან პრობლემები ანუ ჯანმრთელობის პრობლემებით მქონე ადამიანები და იმ გარემოში საერთოდ ანუ ყველა არის მობილიზებული იმისთვის რომ ანუ პრობლემა არ არსებობს არ არსებობს არანაირი ბარიერი რომ ასეთ ადამიანთან იურთიერთო და ძალიან პოზიტიურად ანუ პოზიტივით იტვირთებიან ეს ადამიანები როდესაც ქვეყანაში ბრუნდებიან და ძალიან კარგი იქნება პრაქტიკაში უბრალოდ ეს არაფორმალური განათლება თქვი შენ ანუ საქართველოს ფორმალური განათლების მიღება ჭის აი ამ კუთხით მე ჯერ მაყურებელს აუხსნათ რა არის ანუ რა მოიაზრება ძალიან ბევრი შეიძლება არ თვითოდეს ანუ კი ანუ ეს არაფორმალურში გულისხმობს სხვადასხვა ანუ მაგალითად სხვადასხვა თემაზე იწერება პროექტი მე მინდა ჩავერთე ძირთადად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან დაკავშირებით და როდესაც წავა ამ პროექტზე ადამიანის იქნება კონკრეტულად ამ პრობლემასთან დაკავშირებით გაკეთებული პროექტი იქნებიან შეშმოპირების და იქნებიან ჩოლებრივი ადამიანებს. შეშმოპირები არიან ჩოლებრივი ადამიანები, მაგრამ ამ შემთხვევაში განსხვავება რომ გავაკეთო, ამიტომ ამბობ. და ანუ ერთნაირ განათლებას მიიღებენ ამ პროექტიდან. და დაეხმარება საქართველოსთან დასულ ადამიანსაც, რომელიც არ არის შეშმოპირი, ეს პროექტი იმაში რომ ანუ სხვანაირად შეხედავს ამ პრობლემას, ანუ ძალიან ჩოლებრივად აღიქვას ამ ყველაფერს და ინახავს რომ არსებობს ძალიან ბევრი შეშმოპირი, რომელსაც შეუძლია მასზე ბევრი გაკეთება.
და ძალიან კარგი ადამიანები არიან, ესე ძალიან მეგობრული, კეთილი, თბილი ადამიანები არიან და ანუ ბევრი რაღაცის გადაფასება ხდება შემდეგ ამ კუთხით და ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ მეტი მაქვს რომ ისინი ამ კუთხით რაღაც მნიშვნელოვანს გააკეთებენ. და აი გრანტებთან დაკავშირებით, არა სამთავრობო ორგანიზაციები ძირითადად არიან გრანტებზე. ანუ რამდენად აფინანსებს? კიდეც სხვადასხვა არასამთავრობოები თვითონ ფონდებით ან დაინტერესებულები რამდენად არის პრიორიტეტული თქვა ამ ადამიანებისთვის რაღაც პროექტების განხორციელება? აი მე მაგალითად როდესაც ვავებ პროექტებს ძირითადად ისევ და ისევ არის ეს ორიენტირებული სტუდენტებზე, ისევ და ისევ ნუ რეგიონებში ხო უფრო ძალიან დიდი პრობლემა არის, იმიტომ რომ თბილისში ახალგაზრდებს ყველაფრის საშუალება აქვს, თუ სურვილი აქვს მოიძებნენ ინფორმაციას რეგიონში, ეს უფრო ჭირს და მით უმეტეს გადაადგილება, როდესაც უამრავი პროექტი უფრო თბილისში ხორციელდება. აი თუ ხსმენია თქვა აი ამ ხნის განმავლობაში არის თუ არა ესეთი პროექტები, რომელშიც შეიძლება შესაძლებლობის მქონე პირები თქვა არიან ჩართულები? ან გრანტები თუ გრანტებზე კიდევ ეს პრიორიტეტად ყოველთვის თვლიან ხოლმე, მაგრამ სინამდვილეში აი მე არ მქონია მასის შემთხვევა. ანუ ესე კონკრეტულად ნამდვილად არ ვიცი, ვინ რას აკეთებს კი გამიგეა შორიდან, მაგრამ მე უშუალო შემთხვევა არ მქონია. ერთადერთი რაც ვიცი და მე მგონია უნდა დაიკარგოს, ეს არის სიცოცხლის ხე, რომელიც ნამდვილად ეხმარება შემოპირებს, თუნდაც პანდუსების დამონტაჟებას, თუნდაც სწავლის საფასურის გადახდაშიც ეხმარებიან ძალიან ხშირად, მაგრამ ანუ ესე კონკრეტულად მე არ ვიცი სხვა ვინ რას აკეთებს. ჩვენ ჯერჯერობით ანუ გრანტებით არ ვეხმარებით, ანუ ჩვენ არ გვაქვს არანაირი გრანტი, უბრალოდ ჩვენით ვაგროვებთ ახალ ჩვენი საქველმოქმედო აქციებს. ან მოხალისეობა. კი, ძირითადად მოხალისეობრივია ჩვენ და ანუ ეს ჩართულები იმაში. კარგი, მოკლედ ახლა შემდეგ სტუმარზე ცოტა თავადაც გვითხარი, როგორ აღმოჩნდა ორგანიზაციაში, შემდეგ ბლოგში ვკითხავ მასაც, თვითონ უგუყვება თავის შესახებ. ანუ როგორ გაიგო ორგანიზაციის შესახებ და ანუ თქვენთან როგორ აღმოჩნდა? ჩვენი შემდეგ სტუმარი არის ოთო დარბაისელი, რომელიც მუშაობს საქველმოქმედო ჩვენს საქველმოქმედო კლუბში. მე ოთოს ვიცნობდი მანამდე, ვიცი რომ არის ძალიან ჭკვიანი განათლებული ადამიანი და როდესაც საქველმოქმედო ორგანიზაცია დავაფუძნდე, მოუკავი მის შესახებ და უთხარი თუ სურვილი გაქვს შეგიძლია იყო ანუ ჩვენთან მოხალისე და ამის შემდეგ ოთოს დაგვთანხმდა. და ძალიან კარგია, იმიტომ რომ ანუ ოთო ხშირად მიყვება ანუ რა პრობლემებია საზოგადოებაში, თუნდაც სასწავლო დაწესებულებებში, რა ბარიერები არსებობს შემოპირებისთვის და ჩვენ ამას ვცდილობთ რომ სამომავლოდ გავითვალისწინოთ და რაღაცით ანუ სხვა ადამიანს დავიხმაროთ ანუ ოთოს მოყოლილი ამბები, რადგან ნამდვილად ძალიან ბევრი პრობლემა არსებობს საზოგადოებაში და ძალიან ახლა შენ დასასრულს მინდა რომ მიმართო საზოგადოებას მშობლებს, თვითონ შესაძლებელია მთავრობას, ზოგადად ახალგაზრდებს, რას ეთქვი მათ ამ აი შევაჯამოთ და შემდეგ უკვე მიმართ. კარგი, თანო პირველ რიგში მე უკვე აღნიშნე რომ ყველაზე მეტად მტკივნეული თემა ჩვენთვის არის შემოპირების მდგომარეობა საქართველოში, ამიტომ საზოგადოებას მიმართავ რომ ეს ადამიანები მიიღონ ისეთები როგორებიც არიან, რადგან ეს ადამიანები არიან სრულიად ნორმალური ჩვეულებრივი ადამიანები, ჩვენნაირი ადამიანები, ხშირ შემთხვევაში ისინი ჩვენზე განათლებული, კრეატიული, გახსნილი მეგობრულები არიან და არავითარ შემთხვევაში მათ არ სჭირდება ჩვენი სიმძლავრე, უბრალოდ სჭირდებათ ჩვენი მეგობრობა და ძალიან მარტივი და ძალიან მარტივი შეგვიძლია ამის გაკეთება. ასევე დავამატებ იმას, რომ ქველმოქმედება ჩვენ გვაკითხილშობილებს ყველაზე დიდი მადლია და როდესაც ჩვენ იმას ვეხმარებით, ამით პირველ რიგში საკუთარ თავს ვეხმარებით, ამიტომ საზოგადოებას ვეტყვი რომ აკეთონ რა შეიძლება მეტი სიკეთე, რადგან გავხადოთ სიკეთე გადამდები, იმიტომ რომ ამაზე კარგ საქმეს ვფიქრობ რომ ვეფს ვერ გავაკეთებთ ამ ცხოვრებაში. უმნიშვნელო მადლობა მარია მოგზანებისთვის და საინტერესო საუბრისათვის. მეყურებელს კი ვეთქვი რომ ჩვენ შემდეგი სტუმარი იქნება ოთო დარბაისელი, რომელსაც მარია მოძღვის საუბრა უკვე და თავად მოგვიყვება თავის შესახებ და თავის ცხოვრების შესახებ დაკავებით. დაბრუნდით ეთერში ოთო დარბაისელთან ერთად. მოგესალმებით ოთო. უმეს მადლობას მოგახსენებთ რომ გვეწვიეთ, ოთო გახლავთ საგარეჯოდან და როგორც უკვე მარია მოგვითხრა, ეს არის ამ არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი და თავად მოგვიყვება თავის შესახებ. მოგვიყვევი როგორ ხარ, ჯერ გვითხარი, როგორ გმოვთავ?
ან მას მოგიფრთით აქ მოწვევისთვის არანდის არის. Მადლობა შენ რომ მოგწანდი. აი მოდი გითხარი შენ ცხოვრების შესახებ. აი ვისი თქმაც გინდა რომ აყურებას უთხრათ. რა შენ ცხოვრების შესახებ არც ცხოვრობ საგარეჯოში და ვამთავრე მე-4 საშუალო სკოლა. ეხლა ამჟამად ვარ სტუდენტი პირველი კურსის. სასწავლო რა ფაკულტეტზე ხარ? ინფორმატიკაზე ვსწავლობ. რატო გადაწყვიტე აი ამ ფაკულტეტზე? მოგწონს ეს კომპიუტერული? კომპიუტერული მეცნიერება. ანუ მე მინდა ეს ქსელების შესწავლა და რაღაც ძალიან ანუ გაინტერესებს. რა თქმა უნდა, აი კიდევ ისი თქმა გინდა შენს, აი რა მოგწონს, რა არ მოგწონს, რა გაინტერესებს? ნუ გავიგეთ რომ ინფორმატიკა და ჩაგიბარებია და მომავალში აპირებ ამ კუთხით შენს კარიერას. გითხარი უფრო კონკრეტულად რა გიყვარს, რა არ გიყვარს, ეს კეთება გიყვარს ყველაზე მეტად? ძირითადად მე დროს ვატარებ კომპიუტერთან. მას კომპიუტერულ პროგრამებს სწავლობ მე თვითონ პლუს უნივერსიტეტში და აი შენ პროგრამა დროს კომპიუტერთან ვატარებ რა. მეგობრები შესახებაც მოგვიყვება. მეგობრები კი ძალიან ბევრი მყავს. რა მეხმარებიან ისინი ყველაფერში და კარგი, მაშინ უკვე შევეხო ცოტა ესეთ თემებს, აი პრობლემებზე ვისაუბროთ. აი რა პრობლემები გქონდა საზოგადოება შენ თვითონ რომ უთხარ, რა გაგუხდებს? თან მაქვს ეს პრობლემები, რომ ეს რო დაგინახავ და უი ნახე ის თუნი რა ეტრით მოდის და ეგეთებაც რო ხალხს უგვირს რომ უი ეტრით დადიხა. ნუ ეცოდები ესე ვთქვათ რა. რა ჩემი აზრით არ უნდა იყოს მასე იმდო რომ როგორც სხვა ჯამთელი ადამიანი ცხოვრობს ანალოგიურად ცხოვრობთ ჩვენ ცხოვრავით მე მგონი ზოგს რაღაც უჭირს ზოგს არ უჭირს ეგენ რომ უი ის თმა ეპლში ეს და სხვანაირია არ უნდა ფიქრობდნენ მას ქეთანხმები აბსოლუტურად აი სწავლასთან დაკავშირებით რა პრობლემები გქონდა? აი თუ არის შესაბამისი, მარიამაც მოგახსენა უკვე კიდაც ეს პანდუსები არ არის და რაღაც აი გადაადგილებასთან დაკავშირებით ან თუნდაც თვითონ ხარისთან დაკავშირებით როგორ არის? გადაადგილებასთან დაკავშირებით ან ერთადერთ პრობლემები არა მარტო სასწავლებელში აბსოლუტურად უკვე განსაც კიდა წახვინე კიდა პანდუსი დაგხვდეს ან მანქანა უნდა იყოს იმ კალიასკის ჩასასვლიდან ან კიდე ეს არის აკვი ისეთი პანდუსია რომ ვერნაირად ვერ აიყვანებს. აი მარიამის ორგანიზაციაში თვითონაც გითხარ როგორც აღმოჩდი, რას გვეტყვი, როგორი გარემო არის? აი მარიამთან გითხარი შენი ურთიერთობის შესახებ, როგორ მოხდი? შენი ძალიან ახლო მეგობარია და რაღაც ძალიან ახლოს ვარ და ძალიან მიყვარს. თუ მარიამა გვესაუბრა გასვლის პროგრამაზე, რომელიც ან შემდეგში თქვენთვის იქნება, თუ გეგმავ ან დააპირებ რომ თქვა გაქვთ არა სურვილი რომ თქვა წახვიდე საზღვარგარეთ და ისე წავიდოდი ეგეთ პროგრამაში და ანუ ჩავერთვნოდი მას პროგრამებში. ალბათ საქართველოშიც რო ხდება რაღაც პროგრამები ანუ შანსი ყავდათ ის რა ქვია შეშმობილები მასში სენაკში რაღაც იმას. ანუ შენ ყოველთვის ვდილობ პროგრამებში წავიდოდი დიდი სიამოვნებით კი. ანუ მე ახლა სახლში როარ უმეტესობა როგორც სახლში ჩაკეტილი და რაღაც ნამდვილად მასე არო. კარგია, პირიქითაც მეტყოდი რომ არც სხვები არ უნდა იყვნენ მასე სახლში ჩაკეტილები, იმიტომ რომ რაც უფრო ბევრი გამოვათ და ბევრი ვიქნებით მით პროგრამში. კარგი, ოთო, აი ზუსტად საჭიროებებზე ვსაუბრობდით ბოლოს, აი რა პირობები არის შენთვის საჭირო, რომ შეძლო კიდეც აი ეს შესაბამისი განათლების მიღება? აი უთხრათ საზოგადოებას, რა გჭირდება? დამოკიდებულება იქნება სახელმწიფოს მხრიდან ხარდაჭერა შენი პირით უთხარი, რა გჭირდება შენ და შენს მეგობრებს? რა გჭირდება? ნა ძირითადად
адаптирება გჭირდება ეგ ყველაზე მთავარია და თვითონ ხალხის დამოკიდებულება ჩვენთან იმას დაკავშირებით. კარგი, ბოლოს აი უკვე დასასრულისთვის მოდი მიმართე შენ საზოგადოებას, ახლა შენ შეგიძლია თავისუფლად უთხრა ის რაც აქამდე არ გითქვამს არც. საზოგადოებას მიმართო იმას რომ ანუ რაც შეიძლება მეტი კურატლება გამოიჩინოს შეშმობილებზე და რა ვიცი ვინც ეტლშია და შეშმობილია კიდე მათ მიმართავ რომ სახლში არ ჩაიკეტნენ და არ მასკნენ. იმიტომ რომ რაც ბევრი გამოვაძვ უფრო მალე გადავწყვეტავთ ამ პრობლემებს. გაიხარე, უგმის მადლობას მოგახსენებ რომ მობძანდი და საჭირო იყო ეს ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ზუსტად ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ, რომ არ გვაქვს კომუნიკაციის საშუალება და შენი პირით რომ მოახსენ შენი პრობლემების შესახებ, ეს ძალიან ზეთი იყო მგონი. გადაცემა ჩვენს გადაცემაში ეს პირველად მე არც არ მინახავს, სხვა გადაცემაში ესე ყოფილიყო და მე მიხარია ეს და ძალიან მოხარული ვარ, რომ ჩემთან იყავით დღეს. თქვენ კი გახსენებთ, რომ ეს იყო გადაცემა ანა რეკლი, ჩვენი ბოლო სტუმარი იყო ოთო დარბაიძე, რომელიც საგარეჯოდან გვესტუმრა და შემდეგ შეხვედრამდე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.